დაამშვიდობის ყველას, ვისაც უკვე გვიძავთ, მიირთ მე უთხავასთან ჩაი სურვილისამებრ, ვზდრა შაბათია უქმე და მე უპირველეს ყოვლისა ნაყოფიერი და შედეგიანი დასვენებას გისურვებთ, თუმცა გეტყვით რომ მე ალიკო გრიგალაშვილი ვარ, თქვენ კი პრეს ზონას უყურებთ მომდევნო 9 საათის განმავლობაში, ერთად გადავავლებთ თვალს გასული კვირის ძირითად აქცენტებს, გავიგებთ თუ რას კითხულობენ გურიაში, ასევე რეგიონალური მედიის წარმომადგენლების კომენტარებსაც მოვისმენთ, თეონა გიორგაძე ჩაგვერთვა ლანჩხუთიდან ვესტუმრებით ორ საინფორმაციო სააგენტოს და ნახავთ ნანა კალანდაძის მიერ მომზადებულ სიუჟეტს, რომელიც ინტერნეტ მედიას შეესაბამება. ხოლო გადაცემის სტუმართან შალვა ჯოხაძესთან ერთად უფრო ვრცლად განვიხილავთ აღნიშნულ თემას. ასევე ვესტუმრებით სტრასბურგს, საიდანაც მეცხრე არხის ბრიუსელის ბიუროს კორესპონდენტი გიორგი ფოფხაძე ჩაგვერთვა და ევროპულ პრესას მიმოიხილავს და ბოლოს თვალს გადავავლეთ ბეჭდური მედიიდან ამოწერილ სახარისო გამონათქვამებს, ასე რომ არ გადართოთ დარჩი ჩვენთან ერთად. იქამდე სანამ გასული კვირის ძირითად აქცენტებს მიმოვიხილავთ, თვალი გადავავლოთ გაპრესილებს, გაპრესილს. ეს არის რუბრიკა, რომელშიც პროცენტულად არის ნაჩვენები ის თუ ვის დაეთმო ბეჭდურ მედიაში ყველაზე მეტი დრო, ეგრეთ წოდებული ფართობი უნდა განვიხილოთ. მოკლედ, ყველაზე გაპრესილი. პირველ ადგილზე ირაკლი ალასანია, რაც შეეხება მეორე ადგილს იგი ბედუკაძეს დაეთმო და პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი მესამე პოზიციას იკავებს. რაც შეეხება ძირითად თემებს. ევროსაბჭოში პრეზიდენტის გამოსვლა, ასევე ირაკლი ალასანიასთვის ვიცე-პრემიერის პოსტის ჩამორთმევა, საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ვიზიტი რუსეთში, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი დავოსში. მიუყვეთ დაწურილებით. მიხეილ სააკაშვილმა პრეზიდენტის რანგში უკანასკნელად მიმართა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას. ეს იყო მისი რიგით მეოთხე გამოსვლა. სააკაშვილის სიტყვით გამოსვლას ქართველი ექსპერტები და პოლიტიკოსების ნაწილი მწვავედ აკრიტიკებს. ისინი პრეზიდენტ საერთაშორისო საზოგადოების წინაშე საკუთარი ქვეყნის დისკრედიტაციაში ადანაშაულებენ. ძალიან მოკლე შეფასება შემიძლია მივცე ამას, მესმის, როდესაც ქვეყნის ოპოზიციური პარტია ქვეყნის შიგნით თუ გარეთ კრიტიკულ შეფასებებს აკეთებს, მაგრამ როდესაც პრეზიდენტი ებრძვის საკუთარ ქვეყანას, ამას ქვეყნის ღალატი ქვია, აღნიშნავს პოლიტოლოგი ხათუნა ლაგაზიძე. მიუხედავად იმისა, რომ პრეზიდენტობის ვადის გასვლის შემდეგ მაინც სააკაშვილის გულწრფელი გამოსვლის შესაძლებლობის გარკვეული იმედი არსებობდა, მივიღეთ ცილისწამებისა და დემაგოგიით გაჯერებული ლანძღვა და განკიქება ახალი ხელისუფლების აცხადებს პოლიტოლოგი სოსოცის გარეშვილი. ევროპის საბჭომ საქართველოში უარესებული დემოკრატიული ვითარების შესახებ დებატების გამართვაზე ნაციონალურ მოძრაობას უარი უთხრა. ამის შესახებ თინახი და შელმა ისაუბრა. დეპუტატი აღნიშნულს ქართული ოცნების პირველ გამარჯვებას აფასებს. მისივე თქმით, უმრავლესობა ევროპის საბჭოს პრინციპების ერთგულია და მზადყოფნას გამოხატავს ნებისმიერი საკითხზე თანამშრომლობისთვის, აღნიშნა ხი და შელმა. თემის დეტალებს გაზეთ ვერსიაში გაეცნობით. ექსპერტ პოლიტოლოგი კახი კახიშვილი პრეზიდენტის ევროსაბჭოს ასამბლეაზე გამოსვლას არასერიოზულს უწოდებს. მისი თქმით, საქართველოში არსებული მდგომარეობა დასავლეთის პარტნიორობისთვის უცნობია. როგორც კახიშვილი განმარტავს, ამ ფაქტით პრეზიდენტმა ისარგებლა და ისეთი ტყუილები იკადრა, რაც დამწყებ პოლიტიკოსაც არ ეკადრება. თემის დეტალებს და კახიშვილის ვიდეო კომენტარს თქვენ info9.gz-ზე გაეცნობთ. ამავე ინტერნეტ პორტალზე თქვენ ირაკლის ესიაშვილის კომენტარით შეგიძლიათ იხილოთ. მან მიხეილ სააკაშვილის გამოსვლა ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე უარყოფითად შეაფასა. ესიაშვილი აცხადებს, რომ სააკაშვილს საპრეზიდენტო უფლებამოსილების ვადა უკვე ამოიწურა და მისი გამოსვლა ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას არ შეესაბამებოდა. კიდევ ერთი თემა, რომელზეც სამკვირაში რამდენიმე გაზეთი წერდა, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე 23 იანვარს მიღებული რეზოლუცია გახლავთ. რეზონანსი წერს: საპარლამენტო ასამბლეამ რუსეთის დელეგაციის ტრადიციად ქცეული წინააღმდეგობის მიუხედავად რუსეთ-საქართველოს ომის ჰუმანიტარული შედეგების შესახებ მიიღო რეზოლუცია. ქართული დელეგაციის წევრებმა შეძლეს ერთობლივი პოზიციის შემოშევება, რამაც საქართველოსთვის მნიშვნელოვანი ყველა საკითხი დოკუმენტში ასახვა განაპირობა. რაც შეეხება კიდევ ერთ ძირითად თემას, გასული სამუშაო კვირისა, ეს ირაკლი ალასანიასთვის ვიცე-პრემიერის პოსტის ჩამორთმევა გახლავთ. რეზონანსი: ირაკლის პატარა შეცდომა, 24 საათი ვიწრო წრიდან გასული შეცდომა, ახალი თაობა ალასანიასა და ივანიშვილის შორის ურთიერთობა დაიძაბა, ასეთია პირველი გვერდების სათაურები. გაზეთების ავტორები თანმიმდევრულად წერენ საჯარო გავრცელებულ ვერსიებსა და კომენტარებზე, თუმცა ცდილობენ განსხვავებული ვერსიებით შესთავაზონ კითხვას. მაგალითად, ახალი თაობა წერს: ოცნებაში დატრიალებულ ამბებს თითქმის ყველა რესპუბლიკელებს აბრალებს. ამ ამბავში რა წვლილი მიუძღვის რესპებს ვერ გეტყვით, მაგრამ სადაც კი ეგენი არიან, ყველგან ინტრიგა ტრიალებს, ხოლმე წერს ავტორი. ამჯერად ვარაუდობენ, რომ ალასანიას რესპები მოახლოვებული საპარლამენტო არჩევნების გამო საპრეზიდენტო უკაცრავად არჩევნების გამო აუმხედნენ. უფრო ცლად თქვენ ახალ თაობაში შეგიძლიათ ამოიკითხოთ. ვლადიმერ პუტინმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უწმინდესა და უნიტარს ილია მეორეს მადლობა გადაუხადა იმ წვლილის
მისთვის, რომელიც მას რუსეთ-საქართველოს შორის ურთიერთობის აღდგენაში შეაქვს. რუსეთის პრეზიდენტმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის დაბადებიდან 80 და ინტრონიზაციიდან 35 წლის იუბილე მიულოცა. ასევე მიულოცა მართლმადიდებელი ერთობის ფონდის პრემიის მინიჭება. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრის შესახებ კომენტარი უკვე ზურაბ წერეთლის სახელოსნოში სტუმრობის დროს გააკეთა. პატრიარქის თქმით, ვლადიმერ პუტინი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ რუსეთი და საქართველო ძმებად დარჩნენ. ცხინვალში კი ილია მეორეს და მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია გაიმართა. აქციაში, რომელიც ცხინვალის ცენტრში მიმდინარეობდა, საზოგადო მოღვაწეები და სამართალდამცავები ორგანიზაციების წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. ისინი საქართველოს ეკლესიის და პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის განცხადებების წინააღმდეგ გამოვიდნენ, რომლებსაც საქართველოს პრეზიდენტი და საქართველოს პატრიარქი აკეთებენ. ოსი ხალხისთვის მიუღებელია, ეს გახლავთ ციტატა, ამ თემასთან დაკავშირებით სტატია რადიო თავისუფლების ვებგვერდზე განთავსდა. თემას ვაგრძელებთ რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის ყოფილი ხელმძღვანელის ევგენი პრიმაკოვის განცხადებით. ციტირებას ვახდენ: რუსეთმა და საქართველომ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის სტატუსთან დაკავშირებით მწვავე პოლიტიკური პრობლემის გადასაწყვეტად პირობები უნდა შექმნან. თემის დეტალებს თქვენ გაზეთ საქართველო და მსოფლიოში წაიკითხავთ. ახლა კი შვეიცარიაში გადავინაცვლოთ. შეგახსენებთ, რომ პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი დავოსში ეკონომიკურ ფორუმზე სიტყვით გამოვიდა. სესიაზე საუბარი იყო ფინანსურ პრობლემებსა და ინოვაციურ იდეებზე ახალ ეკონომიკურ კონტექსში. ბიძინა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ დაადასტურა საქართველოს წრაფვა ნატოსა და ევროატლანტიკური სივრცისკენ და აღნიშნა, რომ თავარ პროტესტად პრიორიტეტად ქვეყნის ევროინტეგრაცია რჩება. აღნიშნული ფორუმის დაწყების წინ ყველა საინტერესებდა, შეხვდებოდა თუ არა ივანიშვილი მედვედევს. ორი ქვეყნის პრემიერი ერთმანეთს მიღებაზე გაესაუბრა. ამის შესახებ რუსული მედია ვრცლად წერს. საინფორმაციო სააგენტოები მიუთითებენ, რომ ეს არის პირველი გასაუბრება, რომელიც ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრებს შორის შედგა. საქართველოს პრემიერ-მინისტრი პირველი მივიდა დიმიტრი მედვედევთან და მათ რამდენიმე წუთის განმავლობაში ისაუბრებს. ასეთი დიდი ფორუმების დროს მსგავსი კონტაქტები ტრადიციულია, წერს რუსული მედია. მათივე ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, რომ მედვედევთან დავოსში შეხვედრა იყო ძალიან მოკლე და არავითარი საკითხი არ წამოწეულა. ამასთან საქართველოს პრემიერი აცხადებს, რომ მომდევნო შეხვედრებზე საუბარი არ ყოფილა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ არც იქნება. თემის დეტალებს თქვენ როსბალტ.რუ-ზე გაეცნობით. ასეთი იყო გასული კვირის ძირითადი აქცენტები, რაც შეეხება რეგიონალურ მედიას. ჩვენ ლანჩხუთიდან თეონა გიორგაძე ჩაგვერთობა. დილა, მშვიდობის, თეონა. გურიაში ორი რეგიონული გაზეთი, გურია ნიუსი და გურიის მოამბეა. გურია ნიუსი კვირაში ორჯერ აცნობს მკითხველს ინფორმაციას არამხოლოდ რეგიონის დედაქალაქის მასშტაბით და მისი ტირაჟი არც თუ ისე დიდი, 3300-ია. გურია ნიუსის პირველი ნომერი 20 წლის უკან გამოვიდა. გაზეთის ბაზაზე არსებობს ამავე სახელწოდების საინფორმაციო სააგენტო, რომელიც ქვეყნის მასშტაბით დიდი რეიტინგით სარგებლობს. სააგენტოს რეგიონის 3-ვე რაიონში აქვს ბიუროები. რაც შეეხება გურიის მოამბეს, მისი პირველი ნომერი 2004 წელს ფონდღია საზოგადოება საქართველოს დაფინანსებით გამოვიდა. მოგვიანებით შეიქმნა ამავე სახელწოდების ვებგვერდიც, რომელიც ყოველთვიურად განახლებადია. გურიის მოამბის ჟურნალისტები ძირითადად რეგიონში მიმდინარე პოლიტიკურ, სოციალურ და ეკონომიკურ სიახლეებს აშუქებენ. თუ რატომ არის პრესა გურიაში ასეთი აქტუალური და რა პრინციპებით მუშაობენ გაზეთები, ამაზე კომენტარებს პირდაპირ ეთერში მოვისმენთ. გაზეთი არის ყოველკვირეული, მაგრამ ვებგვერდზე ინფორმაციებს ყოველდღიურად ვანახლებთ და აქედან გამომდინარე, ანუ ეს ალტერნატიული მედია საკმაოდ პოპულარული ხდება და იყიდებს ძალიან ფეხს. აქედან გამომდინარე, ჩვენ შევეცადეთ, რომ ფეხი აგვეწყო ამ ყველაფრისთვის და ვებგვერდზეც მიდის ძალიან სერიოზული მუშაობა. გურია ნიუსი არის პოპულარული. მე მიმეჩნია, რომ ამის მიზეზი ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის საზოგადოებას ვაწყვეტთ გადამოწმებულ და აბსოლუტურად ზუსტ ინფორმაციას, რომ ჩვენი მასალები ყოველთვის საჭიროებს და ყოველთვის არის რამდენიმე წყაროსთან, თქვათ, უშუალოდ იმპირებთან, ვისაც ეხება გადამოწმებული და ფიქრობ ზუსტად ეს არის მიზეზი იმისა, რომ საზოგადოებას აქვს ჩვენს მიმართ ნდობა და საკმაოდ ძალიან მაღალი. საზოგადოების გარკვეული ნაწილის სიმპათიები და ნდობა ნამდვილად დავიმსახურეთ და ეს ჩემი საზრით არის ჩემი მთავარი ჟურნალისტური პრინციპის მონაგარი. აუცილებლად სამართლიანობა, გადამოწმებული ინფორმაცია, ოპერატიულობას ძალიან ვცდილობთ, რამდენადაც ვახერხებ. კარ რეჟიმში გვიწევს მუშაობა. აქ ძირითადად იმაზეა საქმე, რომ დავასწროთ სხვა მედია საშუალებას და რაც შეიძლება სწრაფად გადავაგზავნოთ ვებგვერდისთვის.
Карда регионში გამომავალი გაზეთების არსებობს ლანჩხუთის რაიონში გამომავალი გაზეთებით მაგალითად ხოდა არა ლანჩხუთი პლუსი და ლანჩხუთის მოამბე რომელიც მიუხედავად მცირე ტირაჟულობისა საკმაოდ პოპულარობით სარგებლობს მკითხველში მესხიარხი შეეცადა მის გარკვევას რომელი გაზეთი უფრო პოპულარულია ლანჩხუთში და როგორც აღმოჩნდა და რა თემატიკაა ყველაზე მნიშვნელოვანი გურული მკითხველისთვის როგორც აღმოჩნდა პოლიტიკა კუპირობო ლიდერია ამ შემთხვევაში ვიტყვი რომ ძალიან კარგი გაზეთი არის გურიანი უსი და იყო მანამდეც მე მინდა ვთქვა რომ საკმაოდ ინფორმაციას კარგად ღებულობდით და ასევე ახლა ვიტყვი რომ გურის მოამბებს ძალიან კარგ შტაბეშტილებას ტოვებს შემთხვევაზე უკვე ფაქტიურად გურის მოამბესაც ვეცნობი გურიანი უსაც ვეცნობი და ყოველ დილით ვცდილობ რომ ვნახო მათ მიერ მოწოდებული ინფორმაციები გურიანი უს გურიას მოამბეს ჩვენს ადგილობრივ გაზეთებს ხოდა არას და უფრო აი ლანჩხუთი პლუსი შეიძლება გარკული პრეტენზიები მქონდეს როგორც მკითხველს თქვათ რაღაც საკითხებთან მიმართება შეხლა შორს საკითხებ სამაზე საუბარი მაგრამ მე მგონია ძირითადად გამპირობებულია იმ სიტუაციით რომელიც არის ქვეყანაში მოსახლეობის დაბალი სიმყიდველობითი უნარი მოსახლეობა არ მიუწოდება ხელი ტირაჟები მცირეა ადგილობრივი პრესა სრულიად თვით დაფინანსებაზეა და მათ ძირითად შემოსავალს განცხადებები და რეკლამები წარმოადგენს. მიუხედავად მცირე ტირაჟულობისა და მცირე დაფინანსებისა, ადგილობრივი პრესა მაინც ახერხებს მკითხველის შენარჩუნებას და ასევე რეიტინგული შენარჩუნებასაც. ძალიან დიდი მადლობა თეას, ეს თეონა გიორგაძე გახლდათ ლანჩხუთიდან, რომელიც ძალიან ფრცლად მიმოიხილა ის თუ რა ხდება გურიაში. ძალიან მე მინდა წარმატება ვუსურო თითოეულ გამომცემლობას და აქვე ხაზი გაუსვა იმას რომ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ასევე ინტერნეტ მედიას. მოკლედ ამ თემას შეეხება ჩვენი სიუჟეტიც რომელიც ნანა კალანდაძე მოგვიმზადა და ნახოთ თუ რაზე საუბრობენ ინტერნეტ პორტალების დამფუძნებლები. ინტერნეტ მედია საქართველოში სულ უფრო პოპულარული ხდება. სხვა მედია საშუალებებისგან განსხვავებით ის გაცილებით ოპერატიულია, ამიტომაც ჟურნალისტებისთვის დროს გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს. საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსი უკვე 13 წელია რაც არსებობს. ამიტომაც დღეს სწორედ IPN-ში ვიმყოფებით იმისთვის, რომ სააგენტოს მუშაობის პრინციპებს გავეცნოთ. გამარჯობა ნატა. ნატა ინტერპრეს ნიუსის მთავარი რედაქტორი გაგვაცნობს როგორ მუშაობს სააგენტო და რამდენად რთულია მედია ბაზარზე თავის დამკვიდრება. ეს არის ნიუსრომი, სადაც გაერთიანებული არა მარტო სააგენტო, არამედ პალიტრატევ საიტი და ამბების პორტალი. და ნატა, როგორც რთულია თუ არა ინტერნეტ მედიაში თავის დამკვიდრება, იმიტომ რომ ვიცით რომ დღევანდელ დღეს ძალიან ბევრი საინფორმაციო სააგენტო არსებობს. მე მინდა ვიქცეთ, რომ ინტერპრეს საქმეში ადგილი უკვე არის პირველი ნახოთ როგორ მუშაობენ IPN-ის ჟურნალისტები. გამარჯობა. გამარჯობა. როგორია თქვენი სამუშაო დღე, რამდენად რთულია სააგენტოში მუშაობა? როგორია რთულია სააგენტოში მუშაობა? არის ინტეგრირებული ნიუსრუმი და გვიწევს სხვადასხვა პლატფორმაზე ერთდროულად მუშაობა, მაგრამ რაც უფრო აქტიურია, უფრო მეტი ექსტრემია, უფრო მეტია ჩვენთვის პროფესიული ადრენალინია და ეს ძალიან სიამოვნებს. სააგენტო თავისთავად გულისხმობა ოპერატიულად უნდა მიაწოდო მკითხველს თუ მაყურებელს ინფორმაცია და ამდენად რთულია ჟურნალისტებისთვის. ჩვენი მთავარი აი მიზანი არის ის რომ რეიტინგულები ვიყოთ და სწრაფად მივაწოდოთ ჩვენს მომხმარებელს ინფორმაცია. სიტყვის თავისუფლება ჩვენი უფლება. ამ სლოგანით 2012 წლის 1 მაისიდან მედია ბაზარზე ახალი სააგენტო ინფოცხრა გამოჩნდა. მოდით ნახოთ როგორ მუშაობენ ინფოცხრის ჟურნალისტები იმისთვის რომ ოპერატიულად მიაწოდონ თავიანთ მომხმარებელს ინფორმაცია. ეს ინფოცხრის ნიუსრუმია. პროდიუსერი შალვა გაგვაცნობს როგორ მუშაობს ინფოცხრა. გამარჯობა შალვა. და რამდენად რთულია მედია სექტორში თავის დამკვიდრება? ჩვენი საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრა არც თუ ისეთი ნიხანია რაც არსებობს. მართალია თავის დამკვიდრება ამ სფეროში ძალიან რთულია, მაგრამ ჩვენ მოახერხეთ ის რომ დღეისათვის ერთ-ერთ ყველაზე რეიტინგულ საინფორმაციო სააგენტოს ვიქეცით. ჩვენ დავამატეთ ახალი ფუნქცია ჩვენ საიტს, ეს არის ტექსტური მასალები, რაც რამდენიმე თვის წინ მაგალითად არ ქონდა, ეს იყო მხოლოდ ვიდეო პორტალი. დღეისათვის ჩვენ ყველა ინფორმაციას ვაქვეყნებთ, რომელიც საქართველოში მოიპოვება და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ოპერატიულად გავითავსოთ ჩვენ საიტზე და შევთავაზოთ კითხვებს.
ძირითადად ახლა რეგიონიდან მოსული თემები მუშავდება, კეთდება სიუჟეტები. რეგიონიდან ბევრი მასალა მოდის, ზოგადად? საქართველოს რეგიონებში მნიშვნელოვანი მოვლენები თავს იყრის ჩვენთან დისკუსიაში. საბოლოოდ, ანუ როგორ თავსდება ეს მასალები საიტზე? მოდის თიკოსთან, რომელიც საიტზე ტვირთავს. შემდგომ აშიარებს Facebook-ზე, თქვათ უფრო მარტივად ხელმისაწვდომი იყოს ეს მასალა ჩვენი მომხმარებლისთვის. სამგვარად ინტერნეტ მედია დღევანდელი გადაცემის თემა. სიუჟეტის ერთ-ერთი მონაწილე სტუმრობს პრეზონის დღევანდელ გადაცემას. შალვა ჯოხაძეს მივესალმები, ინფოცხრის პროდიუსერს. დილომ შვიდობის აგმადლო სტუმრობისთვის. მადლობთ თქვენი მოწვევისთვის. ვრცლად ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც ნაწილობრივ იყო აღნიშნული სიუჟეტზე. მიუხედავთ იმისა, რომ საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრა ბაზარზე არ სულ დიდი ხნის წინ გამოჩნდა, აი ამ მოკლე პერიოდის განმავლობაში ძალიან ბევრი რამს გაკეთება მოსურთ. თქვენ მოკლედ შევაჯამებთ ამ კიდევ არ გასულ ერთწლიან დროის მონაკვეთს, რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით, ხოლო? კი, ძალიან ახალგაზრდა ჩვენი საინფორმაციო სააგენტო, ახალგაზრდული კოლექტივითაა, ასე ვთქვათ, დაკომპლექტებული, ძალიან ახალგაზრდები მუშაობენ ჩვენთან. მომართული ძალიან საინტერესო არის მათთვის ეს მუშაობა და ჩემი აზრით ჩვენი წარმატების ერთ-ერთი მიზეზიც ის არის, რომ მუდმივად ვეძებთ სიახლეებს. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძალიან მცირე დროის განმავლობაში მოახერხეთ ჩვენ მაყურებელს აზრით, ზოგი ინტერნეტ პორტალი 10 წლის წინ ჩამოყალიბდა, ნუ ძალიან შედარების თვალსაზრისით ეს ერთი წელი ჯერ კიდევ არ შესულა, როგორც ერთი წელი ძალიან მოკლე დროა იმისთვის, რომ აი ესე წარმატებას მიაღწია. რა იყო ძირითადი მამოძრავებელი, ვთქვათ, იმ აი ამ წარმატების ვთქვათ მიზეზი? არა, მოდით თვალი გადავალთ კიდევ ერთხელ იმ პერიოდს. ცოტა რთულ პერიოდში მოგვიწია ჩვენ შემოხო ბაზარზე. ზუსტად ამას მინდა გაუსვა ხაზი. კარგად გვახსოვს საქართველოს ჟურნალისტიკის ეთიკის ქარტია, ჟურნალისტებთან ზეწოლასთან, ჟურნალისტების ზეწოლასთან მიმართებაში, ასევე სხვადასხვა აქცია, რომელიც რეგიონებში მართებოდა, იგივე მიკროფონიანი ჟურნალისტები, რომლებიც დასდევნენ იმ ჟურნალისტებს, რომლებიც უბრალოდ თავის მოვალეობას ასრულებდნენ. ასევე კარგად ახსოვს საზოგადოებას ის მომენტებიც, როდესაც თქვათ ინფო 9-ზე გაშუქებული სიუჟეტის შემდეგ სამსახურ დაკარგული ადამიანები აღადგინეს. ახლა თუ ექცევა იგივე ყურადღება, რაც თქვათ იმ პერიოდში ექცეოდა რეგიონებს? თავიდან, რა თქმა უნდა, ჩვენ როდესაც ჩემოვედით, ასე ვთქვათ, მაისიდან ამუშავდა ინფოცხრა, საკმაოდ რთული იყო იმ მხრივ, რომ ჩვენ მოვინდომეთ ისეთ სიღრმეებში შეღწევა, სადაც აქამდე არ ყოფილა საინფორმაციო, არცეც საინფორმაციო საშუალებას არ ჰქონდა მცდელობა, რომ მაგალითად რომელიმე ძალიან მიყრუებული და მიუვარდნილი სოფლიდან მოეტანა ახალი ამბავი. აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი ახალი ამბავი არის საქართველოში, ძალიან ბევრი პრობლემა, ბევრი საინტერესო ფაქტია, რომელიც შეიძლება გაშუქდეს, და ჩვენმა ჟურნალისტებმა მოახერხეს ის, რომ მაყურებელს დაანახეს აი ესეთი საინტერესო, მაგრამ მივიწყებული თემები. ეს იყო ერთგვარი გარღვევა, იმიტომ რომ რეალურად რეგიონებში არსებული ვითარება არ შუქდებოდა. სწორად. ну, რა თქმა უნდა, შუქდებოდა და ყველა ტელევიზიას აქვს რეგიონის ბლოკი, ასე ვთქვათ, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი იყო მხოლოდ ოფიციალურ ოფიციოზის ინფორმაციაზე, მინდ რომელი მინისტრის აჩავიდოდა და ასე შემდეგ. ამით შემოიფარგლებოდა. ჩვენ რაღაც ობიექტებს გაახსნა და ასე შემდეგ. ჩვენ თვითონ მოქალაქემდე მივედით, თავიდან ჩვენი მიზანი იყო ის, რომ ადამიანებისთვის, რიგითი მოქალაქეებისთვის ყოფილიყავით ერთგვარი ხიდი ხელისუფლებამდე, ასე ვთქვათ. რაც ასე ვთქვათ, პრესის მოვალეობაა, რომ შუამავალი მედიატორის ფუნქცია ჰქონდეს. ჩემი აზრით ეს ძალიან კარგად მოახერხეთ, იმიტომ რომ ჩვენ ამას ჩვენი რესპონდენტების რეაქციებიდან ხვდებოდით, როდესაც მართლაც რაიმე, მაგალითად წყლის პრობლემა, რომელიც ძალიან ბევრ სოფელს აწუხებდა, მივიტანეთ, გავაშუქეთ და შემდგომ აი იყო გამოხმაურებები იმავე ადამიანებთან, იმავე სოფელში, იმავე ქალაქში. როდესაც მოხვდებოდით, ეს ადამიანები ძალიან დიდი სითბოთი გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენ მიერ გაკეთებულმა საქმემ რაღაც შედეგი გამოიღო, თორე დაიძრა მაინც ეს საქმე. იმ პერიოდში ძალიან რთული იყო მუშაობა, იმიტომ რომ დახურული იყო, ასე ვთქვათ, სივრცე. არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიში არის მოხსენიებული ის, რომ საქართველოში არ არსებობდა ხელისუფლების მხრიდან საჯარო ინფორმაციის გაცემის პრეცედენტები. ძალიან ცოტა იყო ესეთი. ამაზე უამრავი, ასე ვთქვათ, ანგარიშებში აღნიშნული იყო პრეტენზიები, მაგრამ ეს არ მოქმედებდა.
ასეთ პირობებში ჩვენ გვიწევდა მართლაც რიგითი მოქალაქეებიდან შეგვეგროვებინა ის ინფორმაცია, რომელიც შემდგომ რაღაც ჩვენი მასალების ერთგვარ თემებად იქცეოდა. ჩვენ ვცდილობდით და ვახცევდით იმას, რომ უმაღლესი თანამდებობის პირებისთვის ჩამოგვერთმია მაშინ კომენტარები. ეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვიწევდა ძალიან ისეთ ექსტრემალურ პირობებშიც კი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ინტერვიუს მოპოვება იმ პერიოდში, მაგალითად დედაქალაქის მერისგან, რომელიმე ქალაქის მერისგან თუ გამგებლისგან არ იყო მარტივი. ეს იყო რთული სიტუაცია, რეგიონებში გაცილებით რთული, რთულად რეგიონებში განსაკუთრებით რთული. იმიტომ რომ იქ მაინც მითუმეტეს ახლა ჟურნალისტი, რომელიც ადგილობრივი იყო უმეტეს შემთხვევაში, აწყდებოდა იქ რაღაც ჩინაურულ სიტუაციებს, რომ აი აგირჩევთ და იყო დაშინების ცდილობები, რაზეც მემბრი ჩვენ სისტემა მომგვაყურებელმა დიახ, ალბათ კარგად იცის, იმიტომ რომ თვალსადენ და ასე ვთქვათ აი ამ განვითარებას. აი ამ ეტაპზე კითხვის მეორე ნაწილს დაუბრუნდეთ. ამ ეტაპზე რეგიონებთან მიმართებაში როგორი დამოკიდებულება? ამ ეტაპზე რეგიონებში არის, რა თქმა უნდა, ისე რჩება ერთ დღეში და ორ დღეში ვერ გადაწყდება ეს საკითხები. ამ ეტაპზეც მოდის ძალიან ბევრი ინფორმაცია რეგიონებიდან. თუმცა რა თქმა უნდა, უკეთესობა იმ მხრივ, რომ გაიხსნა სივრცე, ასე ვთქვათ, საინფორმაციო სივრცე, დღევანდელი გამგებლებია თუ, ну, სადაც ასე ვთქვათ, შეიცვალა მმართველობა, ყველგან ცდილობენ, რომ ჟურნალისტებთან გახსნილები იყვნენ და მიაწოდონ მათ ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გჭირდება იმისთვის, რომ მივაწოდოთ ჩემგან მოსახლეობას, რომელსაც აინტერესებს მართლა ეს თემები. მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ინფო 9 იყო პირველი ინტერნეტ პორტალი, რომელიც ვიდეო მასალას აწვდიდა მომხმარებელს. ამ ხრივ სიტუაცია შეიცვალა. დაემატა ტექსტური ნაწილიც და ამის შესახებ. ერთ თავდაპირველად, როგორც აღნიშნეთ, ეს იყო ვიდეო მასალა, რომელიც შემდგომ სხვა ტელევიზიების, სხვა საინფორმაციო საშუალებების ერთ წყაროდ იქცეოდა ხოლმე, იმიტომ რომ არ ქონდათ ისეთი რესურსი, რომ მისულიყვნენ თვითონ მართლა ეს მივარდნენ და მიყრუებულ რეგიონებში საქართველოში და ის ინფორმაცია, რომელიც მართლა ძღილებული გამოდგა, აიტაცა სხვა საინფორმაციო საშუალებებმა, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, სტიმული იყო, იმიტომ რომ ჩვენ მიერ გაკეთებული რეპორტაჟები შემდგომ ექცეოდა სხვა ტელევიზიების, ასე ვთქვათ, საინფორმაციო 9-საათიან, 8-საათიან გამოშვებებში. ეს რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული იყო. დღეისათვის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე ჩვენ როგორც აღნიშნე ვითარდებით, გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრი სიახლე ავითვისოთ. ეს თამაზე მინდოდა საუბარი, რამდენად შეიცვალა ვთქვათ სიტუაცია საინფორმაციო სააგენტოში არჩევნების შემდგომ, რა ცვლილებებია, რა ახალი ვთქვათ, მე ძალიან ხშირად ვადგენ თვალს, ასე მიხარია რომ დაემატა სხვადასხვა ბლოკი. ეს არჩევნებს ალბათ დაუკავშირებ არჩევნებს, უბრალოდ რაღაც დროთა განმავლობაში უნდა განვითარებული იყო, უნდა დამატებული იყო ახალი ფუნქციები ჩვენ საიტს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს, ჩვენი რეიტინგი ძალიან მაღალი იყო და რჩება დღესაც, უნიკალური ვიზიტორების რაოდენობით ძალიან, ასე ვთქვათ, შემიძლია ვიტრავო, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ინფო 9 ვახერხებთ იმას, რომ დღის განმავლობაში 10000-ზე მეტი უნიკალური ვიზიტორი საინფორმაციო სააგენტოს საიტზე შემოვიდეს და რამდენიმე მასალა ნახოს. ეს, მე მგონი, დღეისათვის არ არის ცოტა და ამიტომ ამ ადამიანებისთვის, რომ გაცილებით უფრო კომფორტული ყოფილიყო ჩვენ საიტზე შემოსვლა, დავამატეთ, ასე ვთქვათ, ტექსტური ინფორმაციები. ეს ერთგვარად ოპერატიულობასაც ხდის ჩვენი საიტის, იმიტომ რომ სადღაც მომხდარი ამბავი ჩვენ საიტზე დაახლოებით 5 წუთში უკვე აისახება. ეს თუ ჩვენ ოპერატიულობა, იმიტომ რომ მე მგონი დღეს ინფორმაციული ტექნოლოგიების ხანაში ეს ყველაზე დიდი პროგრესია. თუ ასე მინდა დავამატო ისიც, რომ საზღვარგარეთ მცხოვრები მოსახლეობა, ანუ ეთნიკურად ქართველები, ასევე ის ადამიანები, ვინც თვალყურს ადევნებდა მოვლენებს განვითარებულ საქართველოში, ძალიან დიდი ყურადღებით ადევნებდა თვალყურს ინფო 9-ს და მე მგონი დღემდე რჩება ერთ-ერთი საინფორმაციო საშუალება, იმიტომ რომ ჩვენთან კომენტარებში დავუშვათ Facebook-ზე არის ხოლმე კომენტარები, რომ აი მეგწერთ დავუშვათ ევროპის რომელიმე ქვეყნიდან და ისინი აი მართლაც არიან ჩართულები, მათთვის ალბათ უფრო მეტად კომფორტულია ნებისმიერ დროს შემოვიდეს საიტზე ნახოს ინფორმაცია, ვიდრე დავუშვათ ტელევიზიას ადევნოს თვალყური და ასე ვთქვათ, დროში სხვაობების და ასე ვთქვათ, გაცილებთ ხელმისაწვდომია ინტერნეტ მომსახურება მათთვის და ამ ხრივ ერთ-ერთი ჩვენ საიტზე ასე ვცდილობთ, რომ რაც ჩვენთან გაჩნდა კონკურსი, რომელიც ასე ვთქვათ
კიდევ ერთი დამატებითი სტიმულია. აი ეს ახის კონკურსი. ეს არის ვიდეოების კონკურსი, რომლის გამარჯვებული საკმაოდ სოლიდური პრიზით დაჯილდოვდება. ესეც ერთგვარი სიახლეა ჩვენი მოხალებლისთვის. ასევე თუ ხედავთ საიტზე არის ტელევიზიების ლაივები, ესეც საკმაოდ კომფორტულია, ვიცით ზიხარ ინფორმაციას კითხულობთ, განუჩნდება საინტერესო გადაცემა, დააკლიკებთ და უყურებთ. Тем гони, ну, момоушит ჩვენს მომხარებელს შევთავაზებ ძალიან ბევრი ისეთ სიახლეს, რომელიც მათთვის საინტერესოა. ჯერ ამაზე არ ვშაუბრობ, თუ ახლა მომხარებელში გასაჯეროდება აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა შალვა ბრძანებისთვის, მე მომხარებელს შევახსენებ, რომ დღევანდელ პრეზონას სტუმრობდა შალვა ჯოხაძე, ინფო 900 პროდიუსერი, კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით. და ამჯერად უკვე უცხოური პრესის მიმოხილვის დროა პრეზონაში. გიორგი ფოფხაძე ჩაგვერთოვა სტრასბურგიდან ხაზია. გიორგი, მე მას მივესალმები და გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით სტრასბურგიდან. რახან ევროსაბჭოს შენობიდან გვიწევს ჩართვა. გაკეთება დავიწყოთ ევროკავშირის მთავარი თემებით და გერმანული ზიუდაიჩე ცაიტუნგი პირველ გვერდზე აქვეყნებს სტატიას კამერონი აღსფოთებულია ევროკავშირით. ცნობილი ევროსკეპტიკი დევიდ კამერონი კამერონს სურს რეფერენდუმი ჩაატაროს გაერთიანებული სამეფოს მთელ ტერიტორიაზე ევროკავშირში დიდი ბრიტანეთის ყოფნა არ ყოფნის მოთხოვნით. რეფერენდუმის ჩატარების იდეას დიდ ბრიტანელებს კამერონი 2017 წლამდე სთავაზობს. თუმცა როგორც ზიუდაიჩე ცაიტუნგი წერს, გაერთიანებული სამეფო ეს პრემიერის ევროკავშირთან ეკონომიური ურთიერთობების შენარჩუნება მაინც სურს. ჩვენ განვიხილავთ ახალ ხელშეკრულებასო, წერს კამერონი ზიუდაიჩე ცაიტუნგი და ჩვენ შევთავაზებთ ბრიტანელებს გასცენ პასუხი უმარტივეს შეკითხვაზეო, სურ თუ არა მათ ევროკავშირში ყოფნა. თუმცა ჩვენი ურთიერთობები ევროპულ გაერთიანებასთან კონცენტრირებული იქნება ეკონომიურ ურთიერთობებზე. მოჰყავს დევიდ კამერონის ციტატა გაზეთს. ამავე თემას ეხმაურება ფრანგული გაზეთი ფიგარო, რომელიც წერს, რომ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ლორან ფაბიუსის განცხადებას აქვეყნებს და წერს, რომ ჩვენ გსურს, რომ ბრიტანელებმა რაიმე დადებითი შემოიტანონ ევროპულ ცხოვრებაშიო და ხოდა წარმოვიდგინოთ, რომ ევროპა ეს არის ფეხბურთის გუნდი, როდესაც შენ უკვე ხარ ფეხბურთის გუნდში ჩარიცხული და ამ დროს იწყებ ლაპარაკს იმაზე, რომ შენ არა ხარ ფეხბურთელი და ხარ რეგბისტი, ეს უკვე ძალიან ცუდიაო, წერს ფიგარო ლორან ფაბიუსზე დაყრდნობით. და ეს ყველაფერიო შექმნის პრობლემას, შეუქმნის არა ევროკავშირს, არამედ ბრიტანელებსო, აქვეყნებს გაზეთი ფიგარო. თუმცა ლორან ფაბიუსი ამ გაზეთის ფურცლებზე ამბობს, რომ თუ მაინცა და მაინც დიდი ბრიტანეთი გავა ევროკავშირის შემადგენლობიდან, ჩვენ მას წითელ ხალიჩასაც დაუგებთ. დაუბრუნდეთ ისევ გერმანულ პრესას, ისევ ზიუდაიჩე ცაიტუნგს, რომელიც ორ საინტერესო სტატიას აქვეყნებს. ერთი საინტერესო სტატია, ეს არის მალიში ომის თემაზე დაწერილი სტატია, რადგან მალიში ფრანგული ჯარები შევიდნენ, და ზიუდაიჩე ცაიტუნგი ზუსტად წერს ასეთ რაღაცას, წაგიკითხავთ: საოცარიაო, რომ ფრანგები კი შევიდნენ ამემაში მალიში, მაგრამ ევროკავშირის მოქმედება, ანუ უმოქმედობა ძალიან ცუდ შედეგებს მოიტანს თვით ევროკავშირისათვისო. ეს ყველაფერი ერთი ქვეყნის პრობლემა, საფრანგეთის პრობლემა რომ ყოფილიყო, კიდევ შეიძლებოდა წაყრუება, მაგრამ მალის საერთო ევროპულ პრობლემად იქცა, რადგან ეს ქვეყანა ალ-კაიდას და საერთაშორისო ტერორიზმის ნავსაყუდელად გადაიქცა. ალ-კაიდამ და ტერორისტულმა ორგანიზაციამ პირდაპირ ევროპის ჭიშკართან მოაწყვეს პლაცდარმი და ევროკავშირში სამწუხაროდ გძინავთო, წერს გაზეთი და იქვე ამტკიცებს, რომ თუ ევროპის მესვეურები ამ საფრთხეს არ გაათვითცნობიერებენ ძალიან სწრაფად და ფრანგებს დახმარებას არ აღმოუჩენენ, ამ ბრძოლაში იქნება ევროკავშირისთვის ძალიან ცუდი შედეგი, დამთავრდება ეს ყველაფერიო. გაზეთის სტატიას ასრულებს რიტორიკული კითხვით: ევროკავშირმა უნდა გაქცეს პასუხი, უთმობს თუ არა ის დროს საერთოდ ევროპულ უსაფრთხოებაზე ზრუნვასო. ამავე გაზეთის მეორე სტატია ბარაკ ობამას ხელახალ გაპრეზიდენტებას ეხება და საკმაოდ გაკრიტიკებულია პრეზიდენტ ობამას კურსი რესპუბლიკელებთან მიმართებაში. საოცარია ობამას პოლიტიკა, ის კარგად არ მორგებია პრეზიდენტის კრესლოს მეორე ვადით და უკვე გადავიდა რესპუბლიკელების
კრიტიკაზე, როგორც ჩანს, კომპრომისების პოვნის ხელოვნება ობამამ საერთოდ წარსულს გადაულოცა. 4 წლის წინ კი, როცა ის პრეზიდენტად პირველად აირჩიეს, ზეპარტიულ იდეალებზე საუბრობდა და ზეპარტიულ იდეალებზე საუბრობდა და კომპრომისების პოვნის გზებს ეძებდა პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებთან. წერს გაზეთის ზიუდოიჩე ცაიტუნგი და ამერიკის პრეზიდენტს კიდევ ერთ რჩევას აძლევს. ჯობს ბარაკ ობამა მეტი სიფრთხილე გამოიჩინოს, რადგან პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებთან სასაუბროდ მხოლოდ ძალაყინი არ შერჩეს ხელშიო, წერს ზიუდოიჩე. და სულ ბოლოს ბელგიური გაზეთი სუარი წერს, რომ ბანკებში შეტანილი დანაზოგების მიხედვით ბელგიელები პირველ ადგილზე არიან ევროპაში და საშუალოდ სულ მოსახლეზე დანაზოგი 67000 ევროს აღემატება. იმ დროს, როდესაც ასეთივე დანაზოგებით გერმანია დგას მესამე თუ მეოთხე ადგილზე და ეს მაჩვენებელი მხოლოდ 38000 ევროს შეადგენს სულ მოსახლეზეო. აი ეს იყო სულ დღევანდელი გაზეთ ევროპული გაზეთების მიმოხილვა. ძალიან დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ გიორგი ფოფხაძე საუბრობდა სტრასბურგიდან, მიმოიხილა ევროპული პრესის ძირითადი აქცენტები. ძალიან მინდა, რომ უახლოეს მომავალში საქართველო აღმოჩნდეს სუარის ფურცლებზე და ამ თემასთან მიმართებაში ჩვენ ქვეყანაზე დაიწეროს იგივე, რომ საქართველოს მოქალაქეები არიან ერთ-ერთი ყველაზე შემოსავლიანები ამ თვალსაზრისით. მოკლედ, კიდევ ერთი აქცენტი, რომელიც მე პირადად გამომჩა და აუცილებლად გავამახვილებ ამას ყურადღებას, ეს არის ეკონომიკის დაწერილი თემა, სახელწოდებით ქართული დემოკრატია, და აქვე ისმის კითხვა, ეს არის მეოთხე შანსი. მაშინ ასე გახდება თუ არა 2013 გარდამტეხი წელი ურთიერთობაში, ანუ სააკაშვილსა და ივანიშვილს გულისხმობენ, ჯერჯერობით განსაკუთრებულად არაფერი შეცვლილა. 21 იანვარს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე გამოსულსა სააკაშვილმა გააკრიტიკა ივანიშვილი იმისთვის, რომ ის ემუქრება ნაციონალურ მოძრაობას, შერჩევითი სამართლით აშანტაჟებს ნაციონალურ მოძრაობის დეპუტატებს და დევნის ამ პარტიის წარმომადგენლებს ადგილობრივ თვითმმართველობებში. მოკლედ, ეს არის კიდევ ერთი ძირითადი აქცენტი. თუ რას წერს უცხოური პრესა საქართველოს, თავადვე შეგეძლიათ გაეცნოთ ეკონომიკაში გამოქვეყნებულ სტატიას და ბოლოს იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, გაგახალისოთ, ჩვენ ამოვწერეთ ბეჭდური მედიიდან პოლიტიკოსების, საზოგადო მოღვაწეების კომენტარები და სახალისო კომენტარები, ბუნებრივია, და შემოგთავაზებთ ერთ-ერთი მათგანი, გახლავთ მერაბ მეტრეველის მიერ წარმოთქმული ფრაზა: ნუ აღშფოთდებით, ჩვენი პრეზიდენტი არ იტყუება, უბრალოდ ვადა გასულია. შეეხება ედუარდ შევარდნაძე: სააკაშვილი მიუშვათ თავის ნებაზე და თქვენ ნახავთ ცოტა ხანში ისეთ რამებს ჩაიდენს, თავად დააჩქარებს თავ ის გადადგომასო. ჯაბა ხუბუა საუბრობს და აღნიშნავს ნაცპარტიის ობოლხოძე მიდის კაკო ბობოხიძე. ნუ ოდნავ დააკლდა რითმას, ნუ გზარ ციკლაური ისეთი ჯინი იქნა გამოშვებული ბოთლიდან, რომლის უკან შეშობა ამ ხელისუფლებასაც გაუჭირდება და მომავალ ხელისუფლებასაცო. კედავან ფოფხაძე: 18 კაცი რომ გეტყვის, ახლე მიხარო, უნდა იკითხო ორკუზიანი თუ სამკუზიანიო. შეეხება გოკა გაბაშვილს: ჩვენი რეჟიმი კი არა, ხალხის მიერ არჩეული 9 წლის განმავლობაში ხელისუფლებაში მყოფი მთავრობა ვარ, რომელმაც ეს ქვეყანა პირდაპირ მნიშვნელობით ააშენა. რა თქმა უნდა, ბატონო გოკა. დიტო გელოვანი მზე ამოდიოდა, მთვარე ჩადიოდა, გიგი უგულავა კი იჯდა და ფიქრობდა და ითვლიდა რამდე რაიონად დაიყოს თბილისი, ყველა ნაციონალი რომ დასაქმდესო, პასუხი იყო 10. ეს ქრონიკიდან ამოწერილი გამონათქვამი მიგახოთ. და ბოლოს დიტო ჩუბინიძე: ახლა ვიღაცა ენას გამომიყოფს და მეტყვის და დედაბერივით ნუ იწყევლებიო, მაგრამ როგორც თქვენ საქართველო აშენეთ და აყვავეთ, ისე აშენ და დააყოვდა თქვენი ოჯახიო. მოკლედ, ესეთი გამონათქვამები ამოვიწერეთ. ხო, ჯინს რაც შეეხება, ზოგი ჯინი კეთილია, ბატონო ნუგზარ, და იმ იმედით, რომ კეთილი ჯინი შეგხვდებათ თქვენც, მე მაყურებელს დავიმშვიდობები მომავალ საეთერო შეხვედრამდე. გმადლობთ ყურადღებისთვის. აი ესეთი იყო შაბათის პრეზონა. მომავალ შაბათამდე ნაყოფიერ და შედეგიან დასვენებას გისურვებთ.